ირაკლი დატოვეს და მოხდნენ ამ უბედურებაში. რაც ვნახე, ეს არის რამაზ ჩხიკვაძის თვარცდები, გადაღებული კადრი. დები მორბი ან გზის გამყოფ ბორდიურზე, უკან მოსდევთ სერგო. მერე სერგო ჩერდება, არ ვიცი მძღოლის დახმარება უნდა, არ ვიცი რას თხოვს, ეს დების სერგო თითქოს ისმის ხმა. და მერე ორწუთიანი კადრია, სულ როგორ იწყებოდა სტიქია.